მოგესალმებით უფასო მეგობრებო. ჩემი სახელია რედზერგი. AKA ლიგოლოჯი. და მე დღეს შემოგდავაზებთ. მე მგონი ჩემთვის უსაყვარლეს ვიდეოს, რაც კი YouTube-ზე ვაფშე გამიკეთებია. იმიტომ რომ დღეს არის დიდი დღე ჩემთვის. დღეს პირველად კი ადა ხო გაუკეთეს Pulsar Edge-ის რევორკი. Ну, როგორც იცით, Riot Games-ის სავსეა ეს კომპანია და ეს gaming კომპანია სიურპრიზებით და მე ძალიან გახარებული ვარ. როდესაც Ezreal-ის იმაზე rework-ზე მიდიოდა ლაპარაკი, მათ თქვეს რომ მინიმუმ 1 წელი Ezreal-ის rework-ი არ ეხიზდებოდა Pulsar Ezreal-ს. I went to the future to see if I was still cool. აუგენ ნაცვალე როგორ მიყვარ ხარ. ხო და Ezreal-ზე დღეს მოვედი სამსახურიდან და რას ვხედავ რო შევდივარ YouTube-ზე. PB-ზე ცოტა ლაგი მაქვს. აუ ძალიან ხარია. ხო მოკლედ როგორც იცით, მოიცერცამს ხო? ეგა. როგორც იცით, PB-ზე, ნუ ყოველთვის უმეტეს შემთხვევაში PB-ზე არის ძალიან მაღალი ლაგი და ლაგია PB-ზე კაცი ძლივს მოძრაობს. ეუნეზე საშინელება, მაგრამ სუფეხებზე მკიდია. ასე რომ მეტი რა ვარ დავიწყოთ, ნახოთ Pulsar Ezreal-ის ვიმეორებ. დარევორკებული Pulsar Ezreal-ის skin spotlight-ი. ნახოთ როგორ იქნება, რაზეც მე ძალიან გახარებული ვარ. ნუ მოკლედ მეტი რომ არ დავიწყოთ, მეტი რომ არ ვილაპარაკოთ უბრალოდ რას ბოდავ მე თვითონ არ ვიცი. დავიწყოთ იმოთებით და ნახოთ როგორ იქნება ყველაფერი. ვაიმე, იმედი არ გამიწრო Ezreal. ნახოთ. Comedy subroutine. აუ, აი Pulsar Ezreal-ში რაც ყველაზე მეტად მეზიზღებოდა და რატომაც ნუბებს მოსწონდათ Pulsar Ezreal-ი. იყო აუტოეთექის ანიმაცია ქონდა ძალიან საშინელი, აფუჭებდა აუტოეთექის ანიმაციას, რაც გამოსწორებულია კიდევ ერთხელ ვიმეორებ და მე მეზიზღებოდა Pulsar Ezreal-ში თმა, რაღაცნაირი მახინჯი ყვითელი თმა ქონდა და ეხა ბევრად უფრო ღია აქ და ლამაზი. ასე რომ ნახოთ ეხა კონტროლი და 2. Let's give ya. იმას აკეთებს კიდე. აი ეს მომწონდა ძალიან. ამ გოგოს ისევ პროლიკვი ამ კომპიუტერში შეიძლება ნეტა. აუ ხმარა დახვეწილია შედარებით. ბრავო. აუ რაღაცნაირად უფრო მეც მოველოდი ცეკვისგან, მაგრამ არ ვიცი. უი ცეკვა ისეთი არაფერი. როგორც ხედავთ, პერსონაჟი მყავს პირველ ლეველზე, რომ გადავიყვანო როგორც იცით, უმეტესი ულტიმეიტ სკინები მაშინ იცვლის ვიზუალს, როცა ლეველს გადადიან. ნახოთ ხუმრობა. კედა სიცილი. რაღაც გეგონება ექო აქ ხო? ამ რალამაზია პროსტა, აი ვაფანატებ ამ პერსონაჟს. აი პროსტა რომ უყურებ დებილს ვგავარ, ისე მიყვარს იმენა. აი ნახოთ ახლა მოდი ნახოთ კიუ. აუ რა მაგარი კიუა. Mystery, forbidden knowledge, just a normal day. გადავარეს და cooldown-ები. აუ სპამო. რა მაგარი particle effect-ები აქვს პროსტა, ხედავთ ბოლოში გეგონება როგორ იწელება და მუქი ლურჯი როა ბოლოში. აუ ძალიან მომეწონა პროსტა, აი ძალიან. მადლობა Riot Games. დაგლოცოთ ადესმა. და ზილიანის ულტი ხარავდეთ ბიჭები. კაი, შემდეგი. ნახოთ W. ნედა, აი ძალიან მაგრად მიყვარდა. როდესაც Ezreal-ის ამას აძლიერებდი Pulsar Ezreal-ის, ამბობდა ესე Arcane Shift enabled. და ეხა მაგას თუ იტყვის ისევ კაია. Arcane Shift enabled. ოპა, კაია. აი ეგ მიყვარდა ყოველთვის. ნახოთ, W. არც კი ვიცი რა თქვა, Essence Flux-ი რა ლამაზია პროსტა ნახე. და გეგონება ბოლოსში რაღაცნაირი მრგვალია და ყვითელი მიდის. ვაიმე, ეს Arcane Shift-ი გავაკეთე ხა? კი. აუ რა მაგარი Arcane Shift-ი არის პროსტა. ნახე, Arcane Shift-ში რაც არ მომწონდა კიდე, იგი ყო რა ბანდ პარტიკლებს დავებდა და ეგ მეზიზღებოდა და ეხა particle effect-ი ნახე რა მაგარი აქვს პროსტა აქედან. აი საიდანაც ხტება. როგორც იცით, Ezreal W შეუულია თავის თავზე მოირთხას და EXP-ი მოიმატოს, ნახეთ. აი, აქ ბაფი გედება ეს. აუ, რა მაგარია, ადაო. აუ, ესეთი ბედნიერი დღე კაი ხანი არ მქონია აღოთ მართლა, აი. კაი. აუ, ეხა ვნახოთ, როგორი ცვლის ნენელა Ezreal-ი იმებს, რა ქვია, ვიზუალს. როდესაც ლეველს გადადის.
მაგრამ ძალიან კარგი რაღაცა. აი ამ კურტკას თუ რაღაცას რომ მოიშორებს, აი მაშინ ხდება ძალიან მაგარი. თუ სწორად მახსოვს 9, ეხა 11 ლეველზე, აი ეხა. მოიცი ხომ და შეცვლილი ყო. ვაა, გადაო! ა ულტიმეიტი უნდა გამედლირებინა. I collect moments. Oh, ragizia prosta. Moiza. Madloba Riot Games. Ai, wisat gaindereset. Ratom armenaneba amdeni puli ai am tamashi. Ai es aris mizedi. Ai, rasats vigti, ase vtkat ukan mibruneben. აუ ხა ლაგი მოხდა პლინი. თუ დაფისვის იმით რომ PB-ზე ლაგია. ნახე კონსა რა მაგარი ანიმაციებია. ბოლოს ეს სკინი როდის მომეწონა აღარ მახსოვს პროსტა. აუ და თანტიკალად იმით ფერვორ ოფ ბეტონი თითოეულად. მაინე ულტიმეიტზე აბა ხა ნახოთ მაინც კიდე. აა ზაფხარტ ბოლოდონე. მაინც უკნიდან მაინტერესებს. აუ რა მაგარია პროსტა. დიდება ზილიანს აი ამ სკინისთვის ასე თქვათ. All charged up. აუ აუტოეთეკის ანიმაცია, აი უბრალოდ აი smooth არ ვიცი ის თუ არა რას ნიშნავს, მაგრამ აი ეგრეთია ზუსტად. აუ რა მაგარია ღმერთო. ხმებზე არა მაგ დაწეული, იმიტომ რომ თქვენ გაიგოთ როგორ უფრო ხმად შეცვლილი აქვს ამ Pulse Fire Ezreal. აუ რა მაგარია პუტა. აი ეს კაია რომ ის მაინც არ აფუჭებს იმას. ეს არ ვიცი ვინმე მიცით თუ არა. Ezreal როცა ფლეშავს აი უყურე. აქეთან გავის ultimate-ს. და შემდეგ ახლა დაფლეშავ. აუ რა მაგარი პროსტა. დამშოკა ამ სკინმა. აი მაგათ როდეს კაცი შემოდის. ხო, შეგიძლია ესე გაუხსნა და ახაფრებს. აუ მიყვარს ეს თამაში. აი პროსტა გიждები ამ თამაშს და აი ამ პერსონაჟს. ძალიან მაგარია. თან გეგონება რაღაცნაირად ტყვიას ავითის ვისტო. ქედს ვიხრი, ბრავო Riot Games. ბრავო. ერთადერთი ცხოვრებაში არავინ არ ფიქრობს რატომ ამ თამაში ძალიან ვერ ფულს, იმიტომ რომ ასე თქვა, უსინდისო და უნამუსო უნდა იყოს, მე თუ მკითხავ რომ ამ თამაში ფულის გადახდა დაგენანოს, იმიტომ რომ ასეთ ნომერ პირველ თამაში თამაშობ, ჯერ დავიწყოთ უფასოდ. და აი პროსტა ამდენ რაღაცას აკეთებენ, რომ აი ნიშბი, აი ეხლა Pulse Fire Ezreal-ი ხო არის? აი ისენი ვერანაირ მოგებას ვერ ნახავენ, იმით რომ Pulse Fire Ezreal-ი ის არის, რა ქვია, rework-ი გაუკეთეს. მაგრამ იმიტომ რომ ხახმა მოითხოვა და აი respect-ს უკეთებენ, ხო, ყველა მოთამაშეს, აი მაგიტომაც გაუკეთეს rework-ი. ღმერთო რა ლამაზია. აი პროსტა მიყვარს ეს skin-ი, ვაფანატო. უკვე. მაგრამ Striker-ზეა საერთოდ მოგატყოთ მაინც არ მეჩვენია. ნუ მოკლედ, მეგობრებო, გახსოვდეთ რომ main Ezreal-ის ცხოვრება აი რა უნდა მუშაობ და ვიყო რა ხა თქვა რო რთულია თქო, მაგრამ ცხოვრება სკინთან არაფერს უარ არის, შეარ არის, ასე რომ გახსოვდეთ რომ მენი ეზრულის ცხოვრება ძალიან რთულია. შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. მადლობა Riot Games. ასევე მადლობა თქვენ რომ მიყურებთ და მადლობა თქვენ რომ არ გეზარებათ წყვიტოთ subscribe-ს ან წყვიტოთ like-ს ან დატოვოთ კომენტი ქვემოთ, comment section-ში, დაბლა. და ასევე მადლობა ყურადღებისთვის კიდევ ერთხელ. გენაცვალეთ, მიყვარხართ სულ ყველა და peace.